ლური და საინტერესო პოლიტიკური და საზოგადოებრივი საკითხები. მოსაზრებებისა და პროგნოზების არგუმენტირებული და პასუხისმგებლიანი გაზიარება. ჩვენ ვსვამთ კითხვებს და მსჯელობთ გადაწყვეტილებების მიმღებ პოლიტიკური პასუხისმგებლობის მქონე პირველ პირებთან ერთად. რადიო იმედის ეთერშია კვირის ინტერვიუ. ხატია მოისტრაფიშვილთან ერთად. მოგესალმებით, ეთერშია კვირის ინტერვიუ, ხატია მოისტრაფიშვილთან ერთად და ჩვენ ტრადიციულად კვირის ყველაზე მნიშვნელოვან და აქტუალურ საკითხებზე ვსაუბრობთ. ეს კვირა გამორჩეული იყო, სასიხარულო იყო მთელი საქართველოსთვის, ამაში დარწმუნებული ვარ. საქართველოს მიიღო სტატუსი, რომელსაც ელოდებოდა სრულიად დამსახურებულად და უნდა აღინიშნოს ისიც, რომ შაშან იმედი გაგვიცრუეს მიუხედავად იმისა, რომ აღინიშნა ჩვენი პარტნიორების მხრიდანაც, რომ სტატუსი ჩვენ შაშანაც გვეკუთვნოდა, საქართველოს ეკუთვნოდა, თუმცა კარგია, რომ წელს მივიღეთ. 2 დღის წინ მოხდა ეს ღირსშესანიშნავი ფაქტი, როდესაც გაიცა რეკომენდაცია სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით. სტატუსს მივიღებთ დეკემბერში. სავარაუდოდ მივიღებთ, საქართველოს მიიღებს. აი ამ საკითხებზე სასაუბროთ სტუდიაში იმყოფება საქართველოს პარლამენტის წევრი, პარლამენტარი, აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ნინო წილოსანი. დიდი მადლობა ქალბატონი ნინო გადაცემაში სტუმრობისთვის. მადლობა ასევე ხატია ყოველთვის და მთავარი თემა, რომელზეც დღეს ჩვენ ვისაუბრებთ, იქნება სწორედ სტატუსთან დაკავშირებული და იმ ახალ დათქმებთან დაკავშირებული საუბარი, რომელიც საქართველოს გადაეცა. მივიღეთ სტატუსი მიუხედავად ბევრი და სერიოზული პესიმისტური განცხადებებისა სხვადასხვა პოლიტიკური აქტორების მხრიდან სტატუსთან დაკავშირებით რეკომენდაცია გაცემულია. ველოდებით დეკემბერში სტატუსის მიღებას. რა მოლოდინი გაქვთ? არსებობს ალბათ რაღაცა მინიმალისტური რისკი, თუმცა ალბათ ეს რისკი იმდენად უნიშნელოვანი, რომ არ უნდა ვიდარდოთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს რადიო მსმენელს. რა თქმა უნდა, სრულიად საქართველოს ულოცავ იმ დიდ გამარჯვებას, რომელიც ერთობლივი იყო და ეს იყო დაწყებული ყველა თითეული მოქალაქისგან, გაგრძელებული თითეული საჯარო მოხელით და რა თქმა უნდა დასრულებული და დაგვირგვინებული, ასე ვთქვათ, საპარლამენტო თუ სახელისუფლებელ მუშაობით, იმიტომ რომ წარმოუდგენელი იყო, აქ რომელიმე რგოლი ჩავარდნილი ყოფილიყო და ეს პოზიტიური რეკომენდაცია ევროკომისიას გაეკეთებინა საქართველოსის კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით. თუმცა, რა თქმა უნდა, ანუ პროცესი 15 დეკემბრამდე ჯერ კიდევ საბოლოოდ გადაწყვეტილი არ არის. რა თქმა უნდა, ევროკომისიამ პოზიტიურად შეაფასა შესრულებული რეკომენდაციები და ის წინსვლა, რომელიც ქვეყანას აქვს და გასცა რეკომენდაცია, რომ საბჭომ უკვე სადაც უშუალოდ ქვეყნის ლიდერები იკრიბებიან მიიღონ გადაწყვეტილება. უბრალოდ ჩვენს მსმენელს რო კონდეს სათანადო წარმოდგენა, ეს არის კოლექტიური, ასე ვთქვათ, ორგანო, კოლექტიური გადაწყვეტილების პროდუქტი იქნება საქართველოსის კანდიდატის სტატუსის მინიჭება, სადაც თითოეულ ქვეყანასაც, წევრ ქვეყანას, თითოეულ წევრ ქვეყანას შეუძლია რომ გადამწყვეტი როლი ითამაშოს და მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანა დიდია თუ პატარა, ზუსტად აი ამ დემოკრატიულ პრინციპზე არის აგებული ევროკავშირი, ერთი ხმის უფლება აქვს და ეს ხმა რა თქმა უნდა იმედი გვაქვს რომ 27 ქვეყნის შემთხვევაში იქნება პოზიტიური. წინააღმდეგ შემთხვევაში ერთის საწინააღმდეგო პოზიციაც კი რა თქმა უნდა იქნება წინაპირობა რომ სტატუსის საბოლოო გადაწყვეტილება არ იყოს მიღებული. შესაბამისად საქართველოს მთავრობა როგორც ყველა შტოს გულისხმობ, ალბათ აგრძელებთ მუშაობას, მათ შორის აი ამ წევრ ქვეყნებთან, რა გაქვთ დაგეგმილი, რომ იმისათვის რომ გარანტირებული იყოს ასე თუ ისე თუ შეიძლება ასე ითქვას სტატუსის მიღების პროცესი. როდესაც ხელისუფლების მიერ გადადგმულ ნაბიჯებზე ვსაუბრობთ და რა გეგმები გვაქვს, აუცილებლად ალბათ უნდა დავიწყოთ პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის განსაკუთრებული როლის გამოკვეთით, იმიტომ რომ როგორც ასოცირების შეთანხმება 2014 წელს უკავშირდებოდა ირაკლი ღარიბაშვილის პირად ძალისხმევას და რა თქმა უნდა მთელი გუნდის და ასე ვთქვათ ერთიან გადაწყვეტილებას, მაგრამ მისი პირადი კონტრიბუცია ძალიან დიდი იყო. ასევე ამ პროცესშიც ის უმნიშვნელოვანეს როლს თამაშობს, იცით რომ ახლაც
ირაკლი ღარიბაშვილი არის საფრანგეთში, შეხვდა ემანუელ მაკრონს და მისგან კიდევ ერთხელ მიიღო დაპირება. Რა თქმა უნდა, სწორედ ევროკავშირის ყველაზე დიდი და რეალური, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილების მქონე მიმღები ქვეყნების თანხმობა, როგორც არის საფრანგეთი, გერმანია, განსაკუთრებული მნიშვნელობის მატარებელია და თავისთავად, არ გაჩერდება მუშაობა როგორც უმაღლეს დონეზე, ასევე ნებისმიერი ამ პროცესში ჩართული ადამიანის მხრიდან. იცით, რომ საპარლამენტო გუნდიც, რომელიც საერთაშორისო მიმართულებით მუშაობს, ძალიან აქტიური იყო, ფაქტურად გადასახლებული იყო ყველა ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა ფორმატებში იღებდნენ მონაწილეობას და სამწუხაროდ აქვე უნდა გაუსვა ხაზი იმას, რომ ეს ყველაფერი ხდებოდა იმის პარალელურად, რომ ადამიანების ჯგუფი ყველაფერს აკეთებდნენ, ფეხ მოუყვებოდნენ, რომ ასე ვთქვათ, ნეგატიური როლი ეთამაშათ და რამენაირად ხელი შეეშალათ ამ პროცესისთვის. საბედნიეროდ პროცესი არ დაზიანებულა. მეორის მხრივ, ქალბატონი ძალიან საინტერესო განცხადებები მოვისმინეთ ჩვენ 8 ნოემბრამდე. მე ვგულისხმობ გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებას, რომელიც მოულოდნელიც იყო იმ თვალსაზრისით, რომ გერმანია რეალურად არის ქვეყანა, რომელიც ყოველთვის რაღაცნაირად პრობლემურად და წინააღმდეგობრივად უდგება გაფართოების საკითხს და მიუხედავად ამისა, მან გააკეთა ხმამაღალი განცხადება, ანა-ლენა ბერბოკის განცხადებას გულისხმობ, რომ გაფართოება მიზანშეწონილია და ეს ქვეყნები არ უნდა იჯდნენ ცდელში და უნდა მიუცეთ შანსი. რამ გამოიწვია ესეთი ცვლილება, თუნდაც აი ამ სახელმწიფოსი, რა შეიცვალა გეოპოლიტიკურად ისეთი და რამდენად მნიშვნელოვანი გახდა აქ საქართველოს როლი აი ამ ცვლილებებში? თავისთავად ალბათ ძალიან ადვილი დასანახია, რამდენად დიდი ტექტონიკური ძვრები მიმდინარეობს გეოპოლიტიკურ ველზე. მიმდინარე ომი უკრაინაში, მათ შორის აი ფაქტიურად დასავლეთის და რუსეთის და მასთან დაკავშირებული მხარეების რადიკალურად, ასე ვთქვათ, პოლარიზება, ასევე ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე ომი, პალესტინა-ისრაელს შორის და ის ტერორისტული აქტები და ფაქტურად რელიგიური რაღაც დაპირისპირების საფრთხის წინაშე მყოფი მსოფლიო კიდევ ერთხელ ანახებს ევროკავშირს, რომ ერთად უფრო ძლიერები ვიქნებით. საქართველოს საუკუნეების წინ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ჩვენ დასავლური ცივილიზაციის ნაწილი ვართ და ისევე როგორც დასავლური ცივილიზაცია ჩვენი ღირებულებებით საფუძველს იღებს ქრისტიანული რელიგიიდან, ხო? ანუ ეს რაღაცა ორი, ასე ვთქვათ, მსხვილი გადაჯგუფება ქვეყნების ზუსტად რელიგიურ ნიადაგზე მოხდა და ჩვენ ამ სამყაროს და ამ კულტურის და ცივილიზაციის წარმომადგენლები ვართ ჯერ კიდევ, ასე ვთქვათ, რომელი საუკუნიდან. ამიტომ ის რომ დასავლეთი აპრიორად მისიანად მიგვიჩნევს, მე ვფიქრობ, აქ კითხვის ნიშნები არ არის, თუმცა საბჭოთა პერიოდში ფაქტიურად ქვეყნის სტაგნაცია ყველანაირ განვითარებასთან დაკავშირებული წინა და საფუძველია, წინა პირობა არის იმისა, რომ დასავლეთს რა თქმა უნდა კონდეს კითხვები, რეკომენდაციები, მოთხოვნები, რაღაცა გარკვეული რჩევები გასჩენა და ჩვენს მიმართ, რომელიც ზუსტად ასოცირების შეთანხმებაში აისახა და ამას ედმიწევნით ვასრულებ და ყველა ანგარიში, რომელსაც ნახავთ, არის საქართველოს როგორც ყველაზე, ასე ვთქვათ, წინსწრები და ყველაზე წარმატებული ქვეყანა თუნდაც ტრიოში, ან აღმოსავლეთ ამაზე არავინ არ დაობდა არ ჩარშან, თუმცა გადაწყვეტილება მიიღეს ისეთი. მოდი ახლა გულწრფელად ვთქვათ, უყურეთ, როდესაც ეს გადაწყვეტილება მიიღეს. მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ გვახსოვს მაკრონის განცხადება, სადაც აი ყველაზე რეალისტური მიზეზი დასახელდა. თუმცა ესეც მოდი რამდენად რეალისტური არის გეოგრაფია, ხო? ანუ ჩვენ ვიცით, რომ გეოგრაფია საქართველოს არ შეუცვლია. მას შემდეგ რაც ასოცირების შეთანხმება გაფორმდა კი არა და შეიცვალა. ამიტომ ეს გეოგრაფია არ ვფიქრობდით, რომ უნდა ყოფილიყო გამსაზღვრელი და გადამწყვეტი. ამიტომ იმ მომენტში რატომღაც იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებული იმგვარი და ზუსტად იმან რომ რა თქმა უნდა მე ხა ჩემი პოლიტიკური პარტიის და მართველი გუნდის ჭრილში ვისაუბრებ, ანუ ზუსტად ჩვენმა ძალიან მყარმა პოზიციამ, აი იმ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით ყველაფრის გახსნილად საუბარმა, რომ ეს არ იყო კარგი და ანუ არც ენის მოჩლექვით საუბარმა, თავისთავად ბევრ ჩვენს დასავლელ პარტნიორსაც აუხილა თვალები და უკვე რაღაცა პერიოდის მერე, ანუ მათგანაც მოდიოდა ეს სიგნალები, რომ ხო, დიახ, მართალი იყო, რომ ეს იყო უსამართლო გადაწყვეტილება. ეს გადაწყვეტილება მას დაადასტურა, ანუ მუშაობის მნიშვნელობას გულისხმობ, მივიღეთ ის შედეგი, რომელიც შედეგიც გვინდოდა რომ მიგვეღო, შესაბამისად სამუშაოები, რომელიც ამას წინ უძღოდა, იყო სწორი და ადეკვატური. ეხლა რაც შეეხება
ახალ რეკომენდაციებს, რომელიც გაიცა, იქ არის ორი ახალი მიმართულებაც გაჩნდა და ეს მიმართულება უკვე ძალიან იმედის მომცემია იმ თვალსაზრისით, რომ ანუ ევროკავშირი უკვე ცდილობს საქართველოსთან ერთად გააგრძელოს თქვა თანაცხოვრება და სწორედ ამას მეტყველებს იგივე ევროკავშირისა და მისი ღირებულებების წინააღმდეგ დეზინფორმაციისა და საინფორმაციო მანიპულაციების წინააღმდეგ ბრძოლის გაძლიერება. ანუ ეს უკვე ჩვენი სავალდებულო დღის წესრიგი ხდება და მეორე არის ევროკავშირის საგარეო ურთიერთობების პოლიტიკის შესაბამისობა, საქართველოს შესაბამისობა ევროკავშირის საგარეო პოლიტიკასთან. რამდენად დიდი სამუშაო გვაქვს ამ მიმართულებით ჩასატარებელი, ანუ რამდენად გვაქვს თანხმედრა და სადა გვაქვს აცდენა, აი რა გვაქვს გასაკეთებელი. მოდი თავიდან ვისაუბროთ თავად ამ რეკომენდაციების ხასიათზე და აუცილებლად მე მინდა კარგად განვარტო, რომ დასავლეთი არ არის დირექტიული და რაღაცა ისეთი ჩაკეტილი სტრუქტურა, რომელიც და ჩვენ იმიტომ ვირჩევთ ამ მიმართულებას, რომ ეს ვერ იქნება ვერც საბჭოთა კავშირის დირექტივა და ვერც თქვათ რუსეთის სტილის რაღაცა მართლობა ან გაერთიანება. ამიტომ უკვე გულისხმობს ამას, ეს არ არის იგივე. კი, ამიტომ ის რაზეც ევროკავშირის სტრუქტურებიდან მოდის რეკომენდაციების სახით, თავისთავად ეს უმნიშვნელოვანეს და გასათვალისწინებელია, თუმცა ამავე დროს ჩვენ გვაქვს საფუძველი და თავისუფალი სივრცე, რომ რაღაც საკითხებში გქონდეს ქვეყნის უსაფრთხოებიდან გამომდინარე, თავისთავად. ეხლა უპირველეს ყოვლისა შესაბამის საგარეო პოლიტიკასთან შესაბამისობით დავიწყებ, რადგან აი ზუსტად აქ გვაქვს საუბარი. ჩვენ რა თქმა უნდა დიდი სამუშაოს გაწევა დაგვჭირდება იმასთან დაკავშირებით, რომ თუ ეს შესაბამისობა და რეალურად ვიცით, რომ თქვათ ეს შესაბამისობის კოეფიციენტი იმიტომ მოგვაკლდა, რომ საქართველოს ცალკე მდგომი სანქციები არ დაუყენა რუსეთს რაღაც გარკვეულწილად, ანუ ამაზეც იყო დამოკიდებული. და თუ ეს უნდა იყოს აპრიორი შესაბამისობაში მოსაყვანად, ეს იქნება ძალიან დიდი რისკის მატარებელი ჩვენი ქვეყნისთვის, ეს იქნება ფაქტიურად ეკონომიკური არასტაბილურობის და ეკონომიკაზე არის დამყარებული სხვა სტაბილურობაც ქვეყანაში, ამის გამომწვევი საფუძველი და მე არ მგონია, რომ ევროკავშირი ან ჩვენი რომელიმე პარტნიორი თანახმა იყოს იმისთვის, რომ საქართველოს ესეთი მსხვერპლი გაიღოს და კითხვა რომელსაც ვსვამთ. ანუ საქართველოს მხრიდან რუსეთის მიმართ წამოყენებული ცალკე მდგომი, ანუ ინდივიდუალური სანქციები ვის უფრო დააზიანებს, რუსეთს თუ საქართველოს? და პასუხი რომ ერთმნიშვნელოვანია, რომ საქართველოს დააზიანებს, აქ არ არსებობს ინტერპრეტაცია იმისა, რომ საქართველოს ეს უნდა გააკეთოს თუ არა და ზუსტად ამასთან დაკავშირებით ქონდა დიდი წინააღმდეგობა და ბრძოლები, თუნდაც შიგნით საპარლამენტო ოპოზიციასთან თუ გარეთ, ძალიან არაკეთილსინდისიერ და არასახელმწიფოებრივ დაჯგუფებებთან, რომლებიც აი ესე პირდაპირ ითხოვდნენ ამ სანქციების დაწესებას და ეს იმის პარალელურად, რომ საერთაშორისო დონის სანქციები რაც არის, ყველაფერზე მიერთებული ვარ და მათ შორის საქართველოს შემოწმდა და მონიტორინგის ქვეშ იყო, რომ ხო ისევე როგორც ყველა სხვა ქვეყანა, რომ ხომ არ გახდა რაიმე სანქციის თავისარიდების ადგილი საქართველოს და ერთმნიშვნელოვნად დადასტურდა, რომ არა. მეორე რეკომენდაცია რაც ახალი არის დეზინფორმაციასთან ბრძოლა, ეს ფიქრობ თავად ევროკავშირიც აღიარებს, რომ მათივე წიაღშიც არსებული პრობლემა არის, ზოგადად დეზინფორმაცია სერიოზული გამოწვევა არის ყველა მიმართულებით და საგარეო მიმართულებით მათ შორის, თუმცა მოდით ასე დავაყენებდი ამ საკითხს. ყველაზე დიდი დეზინფორმაცია, რომელიც საქართველოს ევროინტეგრაციასაც უშლის ხელს და ზოგადად ქვეყნის იმიჯსაც და ქვეყნის განვითარებას, ხომ არ არის ის, როდესაც საუბრობ, რომ ქვეყნის 85% და 80% უჭერს ევროინტეგრაციას მხარს და ამ ხალხის არჩეული ლეგიტიმური ხელისუფლება თურმე პრორუსული ყოფილა, ანუ მათი ასე ვთქვათ ნარატივით, ხო? და ასაღებენ ლეგიტიმურად ხალხის წარმომადგენელ პოლიტიკურ ჯგუფს პრორუსულად და რუსებად. ჩემთვის ამაზე მეტი დეზინფორმაცია არ არსებობს. ყველა სხვასთან დაკავშირებით ეს იქნება პირობითად ნათქვამი, რომ ევროპა ითხოვდა სანქციების დაწესებას ან მეორე ფრონტის გახსნას და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ კონკრეტული თუ რომელიმე ჩვენი გუნდის წევრის მხრიდან იყო ამაზე ნათქვამი, კონკრეტული სახელი და გვარები გვაქვს და დასაბუთება გვაქვს და არანაირ დეზინფორმაციასთან არ უნდა იყოს, არ არის აქ საქმე. თუმცა რა თქმა უნდა მზად ვართ, რომ გავაგრძელოთ ამ მიმართულებით ძალიან აქტიური კომუნიკაცია, თანამშრომლობა და აი ახსნა და
ასე ვთქვათ, მათი ასევე ამ პროცესებში ინფორმირება იმასთან დაკავშირებით, რომ არ იყვნენ ისინი ასევე თავად დეზინფორმაციის მსხვერპლი. კი ბატონო. ქაბატონო, კიდევ საუბარია პოლიტიკური პროცესში ინკლუზიურობის გაზრდაზე და სამოქალაქო საზოგადოების და ასევე ოპოზიციური პოლიტიკური ძალების მეტი ჩართულობის მიღწევაზე. აქ ვიცით, რომ გვაქვს პრობლემა, რამდენად შესაძლებელია ამ პრობლემაზე მუშაობა და რაღაცა დადებითი შედეგების მიღწევა. დეპოლარიზაციის ახალი დათქმა, ასე ვთქვათ. კი, ეს საკითხით შემოწმებადი, გადამოწმებადი და ასე ვთქვათ, გაზომვადია. იმიტომ რომ დავიწყოთ საპარლამენტო მუშაობიდან ჩვენს ოპონენტებს არსად აბსოლუტურად არ ექმნებათ წინააღმდეგობა და წინაღობა რომ მიიღონ მონაწილეობა ამ პროცესებში. ამიტომ როდესაც ინკლუზიურობაზე ვსაუბრობთ, დავიწყოთ ყველაზე უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში თანამშრომლობით, სადაც ისინი არც ერთ, თუ არ გამოვაკლებთ პირობითად გირჩევს ან რაღაცა მცირე ჯგუფებს, ისინი და ნაცნობ-მოძრაობა, ლელო ძირითადად არ მონაწილეობდნენ ამ რეკომენდაციების შესრულების ჯგუფებშიც მათ შორის. საკომიტეტო საქმიანობა იქნება თუ ნებისმიერი სხვა საქმიანობა, მათი მონაწილეობა არის მინიმალური და ერთადერთი სადაც თქვა საზოგადოება ხედავს მათ მონაწილეობას, ეს არის სამშაბათის პოლიტიკური განცხადებები და რიგი საკითხები, სადაც გაწევ-გამოწევა, ჩხუბი, დაძაბულობა და რაღაც ჭიდაობა არის საჭირო. თუ ინკლუზია იმას გულისხმობს, რომ გვეჭიდაონ და ასე თქვა ტატამი მოაწყონ იქ, მაშინ ეს ძალიან კარგად გამოსდის ოპოზიციას. ყველა სხვა დანარჩენი კუთხით, როგორც პარლამენტის, ასევე სახელმწიფო ორგანოების გახსნილობის და გამჭვირვალობის კუთხით, მე ვფიქრობ, რომ ვერანაირი შეფასება ვერ დაიდება, რომ არ არის ინკლუზიური და გახსნილი. ახლა შეეხება თავად არასამთავრობო სექტორს, რომელიც რიგ შემთხვევაში და მცირე ჯგუფთან დაკავშირებით ისინი თავად რატომღაც არ გავხსნი ბოლომდე კარტებს და დაპოზიციონირდნენ რატომღაც პოლიტიკურ ჯგუფებად, იმიტომ რომ პოლიტიკური ინტერესის მატარებელი ხარ ადამიანი და ორგანიზაცია, როდესაც გამოდიხარ და ალტერნატიული მთავრობის ჩამოყალიბებაზე საუბრობ და შენივე წარმომადგენლებს რაღაც ალტერნატიულ ხელისუფლებაში მინისტრებად და პრემიერად ნიშნავ, ხოლო სხვა დანარჩენი დიდი ჯგუფი არასამთავრობოების, რა თქმა უნდა, მოხარული ვარ თვისთანაც გვაქვს თანამშრომლობა და ეს არის არასამთავრობოების პლატფორმა, რომელთანაც პარლამენტმა ასევე მემორანდუმი გააფორმა, რომელსაც მისივე რიგებში ქონდა, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს თანამშრომლობის პლატფორმა გაფორმებული იყო, იმიტომ რომ ზუსტად გარკვეული ორგანიზაციების მიზნობრიობა არის, რომ ეს პუნქტი არ შესრულდეს და ამ კუთხით მუდმივად იწერებოდეს, რომ არის კიდევ ძალისხმევა ჩასატები და არის კიდევ ღია. კი ბატონო, ეხლა რაც შეეხება საპარლამენტო კონტროლის ზრდის დანერგვის აუცილებლობა. განსაკუთრებით უსაფრთხოების საკითხებში, ესეა ამ ახალ რეკომენდაციებში. რა იგულისხმება, რომ განვარტოთ სვენელისთვის და როდის რა ვადებია ამისთვის გამიზნული? თითეული ეს რეკომენდაცია, ეს საკითხი, რომელიც დასმულია, ხო? თუ არ ჩავთვლით ზოგად ფორმატს, რომელიც ევროკავშირს აქვს, დიდწილად ეფუძნება ზუსტად აქედან სათითაოდ დალაგებულები რომ იყვნენ და რომ ჩადიოდნენ და რაღაც მავნებლობებს რომ ესაუბრებოდნენ და ტყუილებს რომ უყვებოდნენ, ზუსტად ამ ფაქტორებზე არის საპარლამენტო კონტროლთანაც დაკავშირებით. რეალურად რეგლამენტი, რომელიც ახლა პარლამენტშია, ფაქტიურად ყოველ თვე რომელიმე მინისტრი არის და ერთ ასე ვთქვათ დაძახებაზე შეუძლიათ რომ პრემიერ-მინისტრის ინტერპელაცია იქნება თუ მინისტრების ინტერპელაცია უკვე ისეთი სიხშირით მოდიან მინისტრები და პრემიერ-მინისტრი რომ თვითონაც აღარ ესწრებიან ამ პროცესს და ყველა ასეთ შემთხვევაში წაგებული რჩებიან, იმიტომ რომ არგუმენტების ნაკლებობა მათ მხარეს, რა თქმა უნდა, განაპირობებს იმას, რომ დისკუსია და ეს დებატები თავისთავად ჩვენს მხარეს მოგებულია. პოზიციონირება რაც აქვთ, რომ უმრავლესი მოქალაქეების არჩეულ და ლეგიტიმურ ხელისუფლებას ეძახიან პრორუსებს, აპრიორი უკვე წაგებულია და ზუსტად ახლა აქ მივდივართ იმ
ძირეულ საკითხთან, რატომ იყვნენ ისინი წინააღმდეგი, რომ საქართველოს მიიღო ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. იმიტომ რომ ერთადერთი ნარატივი რაც აქვს, რაზეც აფუძნებენ ყველაფერს და ერთადერთი რაზეც ახერხებენ, რომ ემოცია გამოიწვიონ ხალხის და რაღაცნაირად ქუჩაში გამოიყვანონ, ეს არის ჩვენი თითქოს და რუსეთთან რაღაცა ბმა, ან პრორუსულობა, ან რუსულობა, რომელიც უკვე სასაცილოა, იმიტომ რომ ყოველ მეორე სიტყვას შემოსხმარობენ, რომ რუსულად გავიღიმეთ, რუსულად დავილაპარაკეთ, რუსულად რაღაც შემოვედით და უკვე აი მართლა მე მგონი თავიანთ რაღაც PR კომუნიკაციაში აღრევა აქვთ, მაგრამ თუ საქართველოს უკვე ჩვენი ხელისუფლების პირობებში და უკვე ეს ფაქტურად გადადგმული ნაბიჯია მიიღებს კანდიდატის სტატუსს და გააგრძელებს აი ამ უწყვეტ გზას ევროკავშირისკენ, რომელიც ჩვენივე დროს დაიწყო ასოცირების შეთანხმებიდან, ეს ნარატივი სრულად ეშლებათ. ერთადერთი სალაპარაკო და ერთადერთი ემოციური ფაქტორი, რითიც რაღაცა რაოდენობა ადამიანების ეს იბამენ, სრულად იფშნება და იმსხრევა და შესაბამისად მათთვის კანდიდატის სტატუსის მიღება ეხლა ნიშნავს, რომ ქართული ოცნება უალტერნატივოა და ზუსტად ზოგი ამას საჯაროდ ამბობს, ზოგი ამას ფიქრობს და ესე იქცევა, ზოგი რაღაცით მალავს, მაგრამ თითეული მათგანის ქმედებები და მთელი ეს აი განვითარების ისტორია ზუსტად ამას მიანიშნებს. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ახალ რეკომენდაციებში ასევე არის სასამართლოსთან დაკავშირებით, საერთო სასამართლოებთან დაკავშირებით რეფორმებზე აქცენტი გაკეთებული, მათ შორის პროკურატურასთან დაკავშირებითაც ამ მიმართულებით ალბათ აგრძელებთ მუშაობას. მოდით ხა კიდევ სმენელს რომ კარგად აუხსნათ. ანუ რეფორმირება, წინ გადადგმული ნაბიჯები, რაღაცის გაუმჯობესება თავად ევროკავშირის წევრ ქვეყნებშიც მიმდინარეობს. ანუ ჩვენ ვიცით რომ არასდროს არ არის რაღაცა არ სრულდება პროცესი, განვითარება და ყოველთვის რაღაცა იხვეწება. ამიტომ ამაზე ხა ესე თუ ჩავიციკლებით რომ რაღაცა სისტემა ხა პირობითად არასწორი იქნებოდა რომ სასამართლოსთან დაკავშირებული რეკომენდაცია ამოსულიყო ამ ჩამონათვალიდან, ხო? იმიტომ რომ წარმოუდგენელი რომ დავიჩემოთ რომ სრულყოფილია ეს სისტემა და მათ შორის საერთაშორისო სასამართლო სისტემაც იხვეწება იმგვარად რომ ჩვენ მუდმივად უნდა ვიაროთ წინ და თავისთავად ანუ ამაზე ეს არის პროცესი, რომელსაც ვეთანხმებით, რომელსაც თუნდაც ამ კანდიდატის სტატუსზე განაცხადის გაკეთებით, ახლა მიღებით რეკომენდაციით, ყველა შემდგომი ეტაპით ჩვენ კიდევ ერთხელ ვაცხადებთ თანხმობას და ყოველ ჯერზე, როდესაც ამ რეკომენდაციებს ვასრულებთ, ვაგზავნით ვენეციის კომისიაში, ვიღებთ უკავშირს, შემდეგ ამ პროცესებს ანუ რეალობაში აღსრულებაში მოვყავს, ეს ზუსტად არის ანუ ორმხრივი პროცესი, როდესაც მათი მხრიდან და გარკვეული საკითხების აქტუალიზაცია გაკეთდეს, ჩვენი მხრიდან შემდეგ სათანადო ყურადღება დაეთმოს და ესე ვითარდება ქვეყანა. ეს იქნება ყოველთვის, მათ შორის ევროკავშირში გაწევრიანების მომენტი. ეს არის უწყვეტი პროცესი და ძალიან საინტერესოა აი ამ კონტექსტში აღარ მოხდა ამ რეკომენდაციებში თუნდაც ძალადობის, მათ შორის ქალთა მიმართ ძალადობის ბრძოლის გაგრძელებასთან დაკავშირებით არ მგონია რომ საქართველოში ეს პროცესი დასრულებული იყოს. თავისთავად ეს ადამიანის უფლებების ჭრილში ანუ ერთ რეკომენდაციაში გაერთიანდა, თუმცა რადგან გენდერული თანასწორობის საკითხები სრულად შესრულებულად ჩაგვითვალეს და ამისთვის განსაკუთრებით ამაყი ვარ, იმიტომ რომ ჩვენ კოლეგებთან ერთად არასამთავრობო თუ საერთაშორისო დონორებთან ერთად მართლა ძალიან დიდი ძალისხმევა ჩავდეთ და სხვა ცვლილებები მოვიტანეთ. თავისთავად ეს იყო იმის წინაპირობა, რომ ეს პუნქტი საერთოდ ამოსულიყო, თუმცა როგორც გითხარით, პროცესი არ სრულდება. ჩვენ თუ კარგი კანონმდებლობა მივიღეთ, ეს შესაბამისად უნდა აღსრულდეს და შესაბამისად მენტალობაში უნდა აისახოს და გადავიდეს და სტატისტიკა უნდა შეესაბამებოდეს ამ ყველაფერს და ეს მოიაზრება ისედაც და ფაქტიურად ის რომ ამაზე ცალკე რეკომენდაცია არ არის გაცემული, ნიშნავს რომ მათ ჩათვალეს რომ ინსტიტუციები დაწყებული პარლამენტის გენდერული თანასწორობის საბჭოდან ყველა სამინისტროში პრემიერის მრჩეველი ადამიანის უფლებებში ასევე სახალხო დამცველი ისეთ დონეზე დგას და მათ შორის არასამთავრობო სექტორიც ხო ვინც ამ პროცესებში ჩართულია ისეთი განვითარების დონეზე დგას რომ ჩვენ თვითონ შევძლებთ რომ ამ პროცესებს მივუყვეთ და პროცესის სიჯანსაღის უზრუნველყოფა გავაკეთოთ. კი ბატონო, რეალურად ჩვენი დრო ამოიწურა, შეგვეძლო კიდევ გაგვეგზელებინა საუბარი, თუმცა მე იმეც ვიტოვებ, რომ ამ და სხვა საინტერესო თემებზე, განსაკუთრებით იმაზე, რასაც თქვენგან ელის მსმენელი, მე გულისხმობ გენდერულ თანასწორობას, რომელიც
ძალიან გვაწუხებს. პრობლემურია ამოვიდა რეკომენდაციებიდან, მაგრამ ჩვენ ეს პრობლემა გვაქვს ჯერ კიდევ სამწუხაროდ. ძალადობა ქალთა მიმართ ჩვენ ვისაუბრებთ ქალბატონ ნინოსთან ერთად ამ საკითხებზე. აუცილებლად დიდი სურვილი მექნებოდა თხოვნაც რომ დააპრიორიტეტოთ აქტუალური გახადოთ ეს თემები და უფრო მეტ და მეტ ადამიანს მივაწვდინოთ ხმა რომ ქალთა მიმართ ძალადობა უნდა დასრულდეს. უნდა დასრულდეს აუცილებლად და კიდევ ერთხელ გილოცავთ პირველი ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგმულია სტატუსის მიღების გზაზე, ევროკავშირთან დაახლოების გზაზე და ჩვენ ახლა ვართ უკვე დეკემბრის მოლოდინში და გვაქვს დიდი იმედი, რომ საქართველო დამსახურებულად მიიღებს სტატუსს. ნახვამდის მე ერთი კვირით გემშვიდობებით, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.